გამარჯობა. ძალიან მიხარია რომ დიდი მადლობა. გამონახეთ დრო ჩვენთვის, ჩვენი ემიგრანტებისთვის, რომ ცოტა მცირედ ინფორმაცია მივაწოდოთ თქვენზე, რაც იციან, რაც არ იციან, ყველაფერი და გაიხარეთ. სწორედ ამას ემსახურება ჩემი გადაცემას აზრებს მიღმა, რომ უცხოეთში მოღვაწე წარმატებული ემიგრანტები დიდი მადლობა. ყოველთვის გვახსოვდეს და ყველა იცნობდეს. ქართული მასშტაბით თორე უცხოეთში და უცხოელები ყველა გიცნობენ. უღრუესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. პირიქით. ჩვენი გადაცემის ხარდაჭერა და მასპინძელია რესტორანი ვაზი, გადავინაცვლებთ ვაზში და იქ გავაგრძელებთ საუბარს. პარიზი როგორ მოგწონს? პარიზში ერთხელ პარიზში. მე კი ვიცი, მაგრამ აყურებელს 2013-ში. გაითამაშეთ. ფრანჩესკა დარიმინი რულად ჩამოვედი პარიზში, ეს ხო 2013 ან 11, აღარ მახსოვს, მაგრამ მე მგონი 13. 2013-ში. მაგრამ ნახავ კიდე, ზუსტად არ მახსოვს. საკმაოდ დიდი რაღაცაა ჩემთვის, როცა ბრუნდები ამ ქალაქში. მე არაერთხელ მომიწია ამ ქალაქში დაბრუნება. საერთაშორისო ცნობილ ტრავიატაშიც. მე მანამდე კიდე ოტელო ვითამაში. ოსკა ვითამაში. ზუსტად ესე თქვა ძალიან ბევრი როლები მაქვს და სასიამოვნო რა არიცით რომ მაყურებელი ცნობს და სიყვარულით ხვდება რა. მაგარი ჩემს. აი გუშინ ხარ რომ გამოვედი გარნიეს თეატრის ცალკე არის იქ და იმის ხელმძღვანელი გამოვიდა და აი ესე პირდაპირ მითხრა ჩვენ ძალიან გვიყვარხარო შენო და ამას დიდი სიხარულეა შვილებს ვიცავ. აი მე სიამოვნო წახან რესტორანში ისე გიყურებდნენ მასლა დიდი სიყვარულით და გიცავდნენ და ძალიან დიდი მადლობა. მე სიამოვნო მე და ჩვენ წარმომიდგენია. რას გეგმავთ უახლოეს მომავალში? უახლოეს მომავალში მომავალ პროექტი ჩემ პროექტი არის რომ ავსტრიაში შევასრულო ვაგნერის ოპერა „ფინამი ჰოლანდიელი“. ეს არის ყველაზე დიდი პროექტი. Open Air ესე ქვია, გახსნილი სივრცეა, სადაც 5000 კაცი ეტევა. და ღიაცის ქვეშ იქნება ეს პროექტი გახორციელებული. და ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი მოლოდინი ახლა. მთავარ პარტიის შესრულება ავსტრიის ერთ-ერთ პრესტიჟულ ფესტივალზე. საქართველოში ბოლოს ჩემი ვარსკვლავის გახსნა იყო 22-ში სხვათა შორის და იმის შემდეგ აღარ მომიწია, მაგრამ ალბათ მოვახერხებ. მე რაღაცა საქველმოქმედო პროექტი თუ დაიგეგმება, მე დიდი სიამოვნებით ჩაუდგები ამ პროექტს, ასე ვთქვათ, მოვეხმარები. და ოპერის მოყვარულებს ვინც საერთოდ გავს ნაბიჯებს. უსურვებ არ დანებდნენ. ყველა საქმეს უნდა მიყოლა. დიდი შრომა და რა ვიცი. შრომა იმის გარდა რომ ტალანტი მოხდა უფალმა. მე ვთქვი კიდევაც და გავიმეორებ რომ ტალანტი არის მინერალი, რომელიც უნდა დამუშავდეს რა და აიქცეს მერე ძვირფას ქვაც. ასეა ტალანტიც, ასეა ტალანტები, ასე ვთქვათ. ხოდა ეს მოტივაციას აძლევს ადამიანს. რამდენი ხა ჩემთვის მაგალითად ჰენრი ფორდმა თქვა. ძალიან ცნობილი სიტყვებია. წარუმატებლობა, ყოველი წარუმატებლობა არის დიდი წარმატების საწინააღმდეგო. ამიტომ ასე თუ მიუდგები, იქნებ ბედნიერი. ჰენრი ფორდის ცნობილი ავტომწარმოებლის სიტყვებია, რომ ყოველმა ამ ქვეყნად ჩვენ მოვდივართ, იმიტომ რომ დავუშვათ ის გამოვიზარდოთ რა. ეს გამოცდილება მივიღოთ. მაგრამ კი არ შევშინდეთ წარუმატებლობით, არამედ მოტივაცია მოგვეცეს.
ყოველი წარუმატებლობაზე ვაგებდი უფრო მეც და უფრო მეტ мотивაციით უდგებოდი საკითხსო. და ძალიან მაგარ რაღაცა, იმიტომ რომ ადამიანმა სამჯერ გაკოტრების პირად წამოაყენა ფორდის წარმოება და ხდა დიდი მილიონერი და ნუ დიდი მწარმოებელი ავტო ინდუსტრიაში. სამჯერ გაკოტრებულმა ფირმამ. ეს არ არის ის ბრძოლის ასე იგი აი მაგას მოუწოდებ ახალგაზრდებს, რომ დაცემა შეიძლება აი წამოდგომა და გაგრძელება ყველანაირ თავი. გამაინტერესებს ისეთი ახლა მიჩვეულით, მაგრამ თავიდან როდესაც უკვე საზღვრებს საქართველოს საზღვრებს გასცით და უკვე სხვადასხვა ქვეყნებში გიწევდათ თამაში, თუ ქონდათ საქართველოს მონაწილეობა თუ გიჭირდათ ძალიან სოფო, ძალიან, იმიტომ რომ ახლა მე წარმოვიდგინეთ, ოჯახის გარეშე ხშირად მიწევ. უცხოეთში ყოფნა და ასე ვთქვათ, ჩემი თავის ბატონ პატრონი მე ვხდები, ხო? ჩემი საქმის და ჩემი ყველა ესიული არ არის, მარტივი არ არის. ამას ძალიან დიდი თქვენი მეუღლეც გიწყობთ. ნუ მეუღლე ასე ვთქვათ, იქ საშინაო საქმეებს აკეთებს, მე ასე ვთქვათ, საგარეო საქმეებს დაკავებული და გასწავლებით და რა თქმა უნდა, რომ ოჯახის მხარდაჭერა რო გაქვს, არის ოჯახის, ესეც გეხმარება. რა თქმა უნდა. არის ოჯახის შეგრძნება რო გაქვს, რომ შენ ყავს მეუღლე, რომელიც ამ საკითხში გიგებს. ეს ამდღელა რაღაცა. სამზარეულოსა როგორი შეხება გაქვს? ძალიან კარგი. ჩემი თუ იმზადებ ხშირად. ვარ შეტანილი ორ სამზარეულო ექში შეგიძლიათ მონახოთ ეგეც. იყიდება ოპერა ქოხ, ოპერა კუკ, ესე ქვია, ოპერის მომღერლები როგორ იმზადებენ თავის საჭმელებს. ეს არის წიგნები გამოცემული და იყიდება ავსტრიაში. მოგესალმებით ამ ქართულ სამანედან, აი ვაზი ქვია, კაი ქართული სამზარეულოა ბასტილიასთან, ოპერა ბასტილიასთან. დააგემოვნეთ, სასიამოვნო არის ყველა აქ ყოფნა. გაიხარეთ. ძალიან მიწყობენ ფრენს, რომ ეს ჩემი პროექტი კარგად. ძალიან კარგი. ბატონო გიორგი, მოკლედ ვთქვათ თქვენ შესახებ, სად დაიბადეთ და სადაუვიქართ? მე დავიბადე, გავიზარდე თბილისში. წარმოშობით რაჭველი ვარ, გაგნიძე. დედა არის ქართლის რაიონიდან, სურამის ხაშურის რაიონიდან. სხვათა შორის ზაფხულში, სადაც მე დავიბადე, დედა იმყოფებოდა სურამში, დასასვენებლად. მაშინ ფერმზე ქალბატონები მიდიოდნენ და სხვათა შორის იქაურ შაბლობიორში დავიბადე. და სუფთაჰაერით ჩავისუნთქე პირველი ხუმრობ ხოლმე. როგორ გახსენდებათ თქვენი პირველი წლები კონსერვატორიაში? და რომელი კონსერვატორია დაამთავრეთ და ასევე თქვენი საყვარელი პედაგოგები ვინ იყო განსაკუთრებულად, რომელს გამოარჩევთ? აუცილებლად საერთოდ ამ ხელოვნებაში ბავშვობიდან ვღეროდით მე და ჩემი და ეს თბილისურ სიმღერებს ასე ვთქვათ გიტარაზე და ძალიან გვიყვარდა სიმღერა საერთოდ, იმიტომ რომ ჩემი და მუსიკალური განათლებით იყო და მე პირიქით არა. მე უფრო 16 წლიდან, 17 წლიდან დავიწყე უკვე ნოტების სწავლა, როცა ხმა აღმომაჩნდა, ასე ვთქვათ. და საოპერო ასეთ სერიოზული გადაწყვეტილება მიმაღებინა ჩემის მეგობრებმა, რომელიც ხშირად მოდიოდნენ, კეიფობდნენ და დროს ატარებდნენ ჩვენთან და ვღეროდნენ და მე ჩართული ვიყავი ამ სიმღერაში, რა თქმა უნდა, ქალაქურ სიმღერებში. მე და ჩემი და გითხარით კიდევ ერთხელ ძალიან ხშირად ვღეროდით. მამამ ინსტრუმენტი უყიდა დას და მაშინ ეს დიდი ამბავი იყო, ინსტრუმენტი ქონოდა სახში, ესე ვთქვათ. პიანინოს რო ვეძახით, ხო? ხო და ამიტომ ხიარულობა ყოველთვის იყო ჩვენ ოჯახში და ნუ ასე რომ ვთქვათ, მე სადაც გავიზარდე
აღმაშენებლის ქუჩაზე, იქ ატმოსფერი იყო კიდე, ხალხური სიმღერები იყო, წრეები იყო ათასნაირი, ფანდურზე დავდიოდი მახსოვს, დავსწავლობდი. ხალხურ სიმღერებზე არ მიუღია სიმართლე გითხრათ. და აი ასე ვთქვათ, მუსიკასთან შეხება ასე მქონდა. შემდგომში ჩემი პირველი პედაგოგი იყო ჯონი სარალიძე 24 სკოლაში. საერთაშორისო პედაგოგი, ძალიან გამოცდილი, თვითონ კაი მომღერალი. მერე კონსერვატორიაში უკვე დიზიხელაშვილი და ბატონი თამაზ ლაფერაშვილი. და საერთოდ მე სხვა ვოკალური განათლება თბილისის გარდა, თბილისის კონსერვატორიის გარდა და სამუსიკო სკოლის გარდა, 24 სამუსიკო სკოლის გარდა არ მიმიღია. და ასე ვთქვათ, ბედნიერი ვარ, რომ 2000 წელს გავხდი პირველი კონკურსის ლაურეატი ქალაქ სტამბოლში, ლეილა გენჯერის, მერე სანქტ-პეტერბურგში, ელენა ობრასოვას ახალგაზრდა საოპერო მომღერლების და მერე უკვე 2005-ში დაგვირგვინა ეს უკვე ცნობილი ტენორის ხავსე კარერასის თაოსნობით გამართულმა კონკურსმა იტალიაში, ქალაქ ბუსეტოში, სადაც ვერდის სამშობლოს ეძახიან. ბედნიერესი ვარო იქ პირველი ადგილიდან გრან-პრის წოდება მოვიპოვე და რა თქმა უნდა გაიხსნა მსოფლიოს საოპერო თეატრების კარებები ყველგან დაწყებული ლასკალადან მეტროპოლიტენი, პარიზის ოპერა, ბარსელონა, მადრიდი, კოვენგარდენი, ლონდონის და სხვადასხვა. ყოველთვის მოგზაურობ. კი ბატონო, მყავს ოჯახი რა თქმა უნდა, ორი შვილი და მეუღლე ქალბატონ მაია გოგოლაძე, რომელიც ძალიან ხელს მიწყობს ჩემს საქმიანობაში. ასევე შვილები გოგო მღერის, ჩემი გოგო 23 წლისა და მამის გზა ირჩია. ძალიან ლამაზი ხმა აქვს, ძალიან ლამაზი გოგოა და იმედი მაქვს, რომ ბევრს მიაღწევს. თბილისის კონსერვატორიის სტუდენტია. ბიჭი არის გერმანიაში ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული უნივერსიტეტის 19 წლის არის და უკვე სტუდენტი. ეს არის ბიზნეს უნივერსშაფტ, ესე ქვია გერმანულად, გერმანული სკოლა აქვს დამთავრებული საქართველოში. ჩემ გოგონას ამერიკული სკოლა აქვს დამთავრებული და ფლობს რამდენიმე ენას ასევე და ბედნიერი ვარ, რომ ოჯახის მქონე ესეთი კარგი ოჯახი. მადლობა. რა თქმა უნდა, მე ყოველთვის ვეუბნები როდესაც ასე ვთქვათ, მოიპოვება ჯერჯერობით მინერალი, დავუშვათ იგივე ქვა, რომელიც ბრილიანტად უნდა იქცეს. მას ჯერ მინერალი ქვია. აი მინერალს მე უნდა დამუშავება უნდა და ის აბწყინდება უკვე ყველა მხრიდან. აი ესეა ნიჭიც. ნიჭი არის მინერალის სახით და მას უნდა ბევრი მუშაობა რომ აბწყინდეს უკვე ყველა მხრიდან. ესე იგი რატო იცი რომ შუქი რო დაატყობს ყველა მხრიდან იყოს საოცარი სინათლის გამომცემი. ესე ეს ამით არ მინდა ვთქვა რომ მე საერთოდ ხელოვანი ადამიანი ვარ და ვცდილობ რომ შევადავ ეს. მოტივაციაც იქნება ახალგაზრდელი თაობისთვის, ვინც უკვე დიახ. პირველ ნაბიჯებს დიახ, გავს და იმიტომ რომ წარმატებული იყოს პარიზში სხვათა შორის. კი ბატონო და საერთოდ წარმატება, ასე რომ ვთქვათ, წარმატება არ მოდის დიდი თავდადების გარეშე და ვერც ვერავინ დამიმტკიცებს რომ მოდის და მარტო ტალანტი რამე შვება. აი თქვენთვის რა შეუქმებით? მე ბედნიერი ვარ რომ ქალბატონ მედია მენაშვილი სანამ ცოცხალი ბრძანდებოდა, თქვენ იცით ქუთაისის ოპერის ხელმძღვანელი იყო, ძალიან უყვარდი მეც. მასთან მივიყვანე პირველად სანამ ცოცხალი იყო და გასინჯა მეთქარ მედია პეტროვნა, მედია მაშინ პეტროვნას ვეცახდით ესე იყო და მითხარით მეთქი სიმართლე ღირს თუ არა ხა მე რო არ გადავამეტო მეთქი მამამ რაღაცა რა მითხარით ხმა აქვს თუ არა და შეუძლია გააგრძელოს თავის პროფესიით მუშაობა და ნამდვილად მითხარ კი აქვს ძალიან ლამაზი ხმა აქვს და
გააგრძელოს და ძალიან გამეხარდა. აი მის შემდეგ უკვე მესამე წელი გადის რომ მარიამი შრომობს, მესამე წელია უკვე კი გადის რომ შრომობს და თავდაუზრდავად შრომობს და მე მეხარია. ძალიან კარგი წარმატებებს უსურვებთ მარიამს. გაუმარჯოს აბა ახალგაზრდებს რომ ქონოდეთ мотиваცია, იმიტომ რომ ერთ რამეს უსურვებ ჩემს შვილს რომ და ყველა ახალგაზრდას мотиваცია შენ უნდა შექმნა. მე ამ ცხოვრებას ვეძახი დაძრულ მატარებელს, რომელიც პატარა ბაქნებზე არ აჩერებს. არ აჩერებს, არამედ ძალიან ნელი სვლით მიდის. ამ დროს შენ უნდა იყო შემოდნებით მზად, ესე იგი ცოდნით მზად და შეძლო შეხტომა, იმიტომ რომ არავინ გაგიჩერებს და დაბძამდიო არ გეტყვის ცხოვრებაში. უნდა ეცადო რომ შენ იყო მზად და მე ესე წარმომიდგენია ცხოვრება. არასდროს არ დადგება შენი დრო თუ შენ არ დააყენე შენი დრო. აი ეს მინდა მოუწოდო ახალგაზრდებს. ნებისმიერ სფეროში ალბათ. შენ უნდა დააყენო შენი დრო. შენი დრო არის შენი დასაყრელი, ესე ვთქვათ რომ აი ელოდო ეს არის გამორიცხული. შენ უნდა იშრომო და მე შეიძლება ისე დროს მიხვდე რომ უკვე შენი დრო დადგა. უკვე შუაგზაში რო იქნები, მე მეხსოვები რომ შენი დრო უკვე დამდგა. ესე იგი ძალიან დიდი სიამაყე გამოუქლა, როდესაც ფასტილის მოედანზე გავიარე და დიდ ეკრანზე ოპერის შეის ვიდეო როლი ტრიალებს და ბოლეტოს შესახებ მინდა ვისაუბროთ გამომდინარე იქნება ეს ყაბილაზე დრამატული და ტრაგიკული ოპერა რიგოლეტო გაქვს ძალიან ძიმე როლი მძიმესი როლი და მამის აღიარებული ფაქტია რომ ყველა საუკეთესოდ ასრულებს და რას განიცდით მაგ დროს რას ნიშნავს თქვენთვის ეს როლი მე სხვათა შორის ბედნიერი ვარ და აქ აუცილებლად ვიტყვი იმას რაც მოხდა ეგ სადღაც ოქტომბერი იყო მირეკავს ცნობილი და აღიარებული იტალიელი ბარიტონი რომელსაც 400-ზე მეტი ჯერ აქვს რიგოლეტო შესრულებული და დღესაც ცოცხალია მაგრამ ის უკვე აღარ მღერის იმიტომ რომ არის 82 წლის და რეჟისურაზეა გადასული ლეონუჩი ესეთ სახელი და გვარით მირეკავს და მეუბნება რომ გიორგი კატანიაში ესე იგი სიცილიაში დგავ ეს არის ცნობილი თეატრი ბელინის თუ გაიგეთ ვინჩენცო ბელინი იყო ესეთი სასწაული კომპოზიტორი რომელსაც ნორმა შექმნა და არაჩვეულებრივი ოპერა და მირეკავს და მეუბნება რომ მე ვდგავ ეხლა ამ წუთში მე ვარ რეჟისორი ცნობილი ბარიტონი და მინდა რომ ჩამოხვიდე და ჩემ დადგმაში მიიღო მონაწილეობა ჩემს მერე შენ განგიხილავ ასე რომ ვთქვათ შენზე მაქვს სადაც თუ გცალიო ძალიან ბედნიერი ვიქნები რომ ეხლა ჩემთვის კუმირია ლეონუჩი ჩავფრინდი რა თქმა უნდა ორი სპექტაკლი ვიმღერე და ყოველ ვენდეტაზე ასე ვთქვათ შურის ძიების სცენაზე ვიმეორებდით ფარდის წინ ბისზე ისე როგორც თვითონ აღიარებული ლეონუჩი ამას აკეთებდა ყველა სპექტაკლზე. ეს იყო ძალიან დიდი რაღაცა ჩემთვის, კი ბატონო. რა სირთულეებთან გიწევთ გამკლავება საოპერო კარიერაში? იცით რა სირთულეები თუ ასე მიუდგებით ძალიან ბევრია, მაგრამ უბრალოდ ჯერ ესეთის გამოწვევაა ის რომ ჩვენ მომღერალი არ უნდა გაცივდეს. არ უნდა გაცივდეს, არ უნდა აი კიდოს რამე ვირუსი ისეთი რომელიც დააზიანებს ხმას და ეს მოგეხსენებათ დღეს რამდენად რთულია. ამის შენარჩუნება რომ დღეს არ გაცივდა. მე სპექტაკლის დროს აი წინაპრებში ავარ. კი, როგორ არის? და საკეთებად. კი, ეს ახლა როგორც ასე ვთქვათ, ცოტა ხნის უკან ცოტა შორის დედა გადამეცვალა ერთი თვის მანდა, კი ბატონო. და საოცრად გავცირდი, იმიტომ რომ ჩვენთან ახლა ჩვენ მოიც ჭირის უფალოც ახალ აუცილებლად გადაგკოცნია და გინდა არ გინდა. და ეს გადამედო ეს საოცარი ვირუსი, რომელმაც მაწვალა ერთი თვე და კიდე ეს სპექტაკლი
ერთი სპექტაკლი მოხსენი ვაშინგტონში, საკონცერტო, სხვათა შორის ძალიან გული დამწყდა, მაგრამ უნდა მომეხსნა, იმიტომ რომ ვერ გავფრინდებოდი. ერთი კონცერტი მქონდა და აი პარიზში 2 კვირა მქონდა და თლათ ვერ გამომჯამთელდი, მაგრამ ჩამოვედი და აქაც დავაგზელე მკურნალობა, სანამ რეპეტიციები მიდიოდა. ეს დიდი გამოწვევაა მომღერლისთვის, ძალიან დიდი გამოწვევაა, სხვათა შორის ფორმის შენარჩუნება. აი ეს არის თავარი და მე რა თქმა უნდა რომ გაუთავებელი მოგზაურობა, გაუთავებელი ისა გლის ადამიანს, მაგრამ უბრალოდ რა ხდება, კომპენსაცია არის მაყურებლის სიყვარული. კომპენსაცია არის ის, რომ ბოლოს გამოდიხარ და ატირებული მსმენელი, ან კიდე საოცრად მოხარულია შენი დანახვაზე და 10 წუთით გაჯილდოებს და 15 წუთით ტაშით და არ თავდება ეს ტაში, აი გუშინაც იგივე ხდებოდა. აი, ვერ წარმომედგინა, ყველას გეტყვით, რომ მე აი გუშინ რომ საიტს გადავხედე და ბილეთებს ნახევდი, ბილეთები არ არის და თუ არის საგან ყველაზე ყველაზე ზვიანი და ისიც რამოდენი, ანუ მართლა ვერ წარმომედგენდი. ნუ ეს რა თქმა უნდა წარმოვიდგინე რაღაცა მართლა არის, იმიტომ რომ აი პარიზში არ ყოფილა. იგივე ხდება ნიუ-იორკში, როდესაც მე ჩავდივარ, ჩემი საყვარელი თეატრია. ნიუ-იორკში 150 სპექტაკლის მარტო ნიუ-იორკის მეტროპოლიტენში მაქვს შესრულებული, მათ შორის რიგოლეტო მაქვს, თუ არ ვამეტებ, ერთი ალბათ 50 ჯერ მაინც ეს სპექტაკლი მაქვს შესრულებული. რამდენი წელია უკვე სცენაზე გახართ? მე 1995 წლიდან, როდესაც დოქტორმა ჯანსუღ კახიძემ მომისმინა, ჩვენმა მაესტრომ, უდიდესმა მაესტრომ, მაშინ გადაწყვიტა, რომ დასში ავეყვანი სოლისტად. დასში სოლისტად აყვანა ესე მარტივი არ იყო, თან მესამე კურსის სტუდენტი ვიყავი. არ მქონდა დამთავრებული კონსერვატორია. და ეს უბედნიერესი იყო ჩემთვის, რომ დასში ამ ხელა მაესტრომ ჯანსუღ კახიძემ განდო თეატრი, ასე ვთქვათ, თბილისის ოპერისა და ბალეტის სახელობის თეატრი, რომელიც ძალიან, ასე ვთქვათ, ჩვენი მარგალიტია, ჩვენი, ასე ვთქვათ, დიდი ხელოვანები გამოზარდა მან, ისეთები როგორც ზურაბ ვანჯაფარიძეა, ნოტარან დღულაძე. რა ვიცი, უამრავი. ნუ ეს ვარსკვლავის გახსნა, მე მომადლე ვარ, ძალიან დიდი მადლიერი ვარ იმის, რომ იყო აქ საუბარი, რომ ღირსების ორდენი თუ რაღაც ისეთი მსგავსი და ჩემი გადაწყვეტილება იყო, რომ არ მინდა ღირსების ორდენი, მე ვთქვი უარი, მე მერჩევნია, რომ რუსთაველზე იყოს ჩემი ვარსკვლავი თუ ამის საშუალება, იმიტომ რომ ქართველმა რა თქმა უნდა მომავალმა თაობამ გადამარტო, იმიტომ რომ გიორგი გაგნიძე იცოდეს, არამედ იმიტომ რომ მაგალითი აიღოს და თავისი წარმატებები შექმნას. რა მინარჩუნებს მოტივაციას ამდენი წლის მანძილზე და მოტივაციას მინარჩუნებს ჩემი საქმის სიყვარული, უდიდესი სიყვარული თავდადება. აი, ეხლა ვარ მიწვეული ამის შემდეგ გერმანულ საოცარ ოპერაზე ვაგნერის ავსტრიაში. ეს არის 1 საათი ვენიდან სან-მარგარიტენ ესე ქვია. 5000 მსმენელის წინაშე წავდგები ვაგნერის ოპერით, ჰოლანდიელი, ფრენგ-ჰოლანდიელი. ულამაზესი მუსიკა, რა თქმა უნდა, გერმანული ჩემთვის ისევე როგორც იტალიური ძალიან ძვირფასი ენაა. ენა, რომელიც უამრავ დიდ ფილოსოფოსებს, უამრავ დიდ კომპოზიტორებს ეკუთვნის, ბახი, ბეთჰოვენი და შემდეგ ჩამოთვლას აღარ დავიწყებ უამრავს. და ეს ენა, რომელზეც მე 20 წლის უკან, როცა ჩავედი გერმანიაში პირველად, შევასრულე ჰოლანდიელი გავიმეორებ კიდევ ერთხელ. მე იქიდან გადავდივარ ტორინში, სადაც ასევე მექნება ფრანჩესკა დარიმინი. ეს არის ძალიან ცნობილი გაბრიელო დანუნციოს მოთხრობის, ესე იგი ლიტერატურული
ნაწარმოების მიხედვით შექმნილი დრამა ოპერა, რომელიც სანდონაიმ განახორციელა და მიწევს ჯანჩოტოს როლის შესრულება. ასევე ცნობილ კოლეგასთან ერთად, რობერტო ალანიასთან, რომელიც ცნობილი ფრანგი ტენორია.